მუნიციპალიტეტის ორგანოთა არჩევნების მოახლოებასთან დაკავშირებით ინტენსიურ რეჟიმში ხორციელდება სხვადასხვა საგანმანათლებლო და საინფორმაციო შეხვედრები. დღეს ჩვენ ვიმყოფებით დუიში, რომლის ფარგლებშიც ახალგაზრდობის სააგენტოსთან თანამშრომლობით შევხვდით ახალგაზრდებსა და სკოლის მასწავლებლებს და მივაწოდეთ მათ ინფორმაცია იმ მნიშვნელოვანი საარჩევნო საკითხების შესახებ, რომელიც უკავშირდება მოახლოებულ არჩევნებს. მათ შორის ვისაუბრეთ საარჩევნო ტექნოლოგიების გამოყენებასთან დაკავშირებით, ვისაუბრეთ დეзинფორმაციის გავლენაზე, არჩევნების სანდოობასა და მის ხარისხზე. სააგენტოსთან თანამშრომლობით კიდევ გაგრძელდება შეხვედრები როგორც რეგიონებში, ასევე დედაქალაქის მასშტაბით. ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ დუიში შევხვდით ახალგაზრდობის სააგენტოს მიერ გამოცხადებული საგრანტო კონკურსის გამარჯვებული ორგანიზაციის ბენეფიციარებს. საგრანტო კონკურსის მთავარი მიზანი იყო ახალგაზრდების მონაწილეობის შესახებ ცნობიერების ამაღლება. შესაბამისად ვთხოვეთ ცესკოს თავმჯდომარეს ჩამოსულიყო და მეტი ინფორმაცია მიეცა ახალგაზრდებისთვის არჩევნების პროცესის შესახებ. შეხვედრა საკმაოდ საინტერესოდ წარიმართა და ახალგაზრდობის სააგენტო გააგრძელებს ცესკოსთან ერთად მსგავსი ტიპის შეხვედრების ორგანიზებას. დღეს მე დავესწარი შეხვედრას, რომელიც ეხებოდა არჩევნებში მონაწილეობას და ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შემდეგ არჩევნებზე მეც უნდა მივიღო მონაწილეობა. ასევე გავიგე ინფორმაცია ახალგაზრდული პროექტების შესახებ და მადლობა ცესკოსა და ახალგაზრდობის სააგენტოს ასეთი შეხვედრის ორგანიზებისთვის.